რამდენ ხანს ძლებს დენტალური იმპლანტი? ძალიან რთული კითხვაა. საშუალოდ იმპლანტის ექსპლუატაციის ხანგრძლივობა, ანუ დღევანდელი მონაცემებით არის დაახლოებით 20-30 წელი. თუმცა მედიცინა პროგრესს განიცდის, განსაკუთრებით მათ შორის დენტალური იმპლანტაცია, ამიტომ აღნიშნული ესე ვთქვათ ექსპლუატაციის ხანგრძლივობა პირიქით კიდევ უფრო მეტად იზრდება დროთა განმავლობაში, ვიდრე მცირდება, გამომდინარე იქიდან, რომ დაიხვეწა მეთოდიკა, დაიხვეწა იმპლანტის გეომეტრია, ორთოპედიული კონსტრუქციები, რომელიც ასევე შემდგომ მნიშვნელოვნად განსაზღვრავს და განაპირობებს იმპლანტების ხანგრძლივ ექსპლუატაციას. თუმცა იმპლანტის ხანგრძლივ მუშაობაზე ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს. რა თქმა უნდა, უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი არის იმპლანტის სწორად ჩასმა და სწორად დატვირთვა. ასევე ერთმნიშვნელოვნად დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ იმპლანტის ხარისხს და მის გეომეტრიას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი წილი, ვთქვათ, რიგი გართულებების თუ არასასურველი შედეგების თვალსაზრისით, ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ორგანიზმი, ანუ რა ორგანიზმშიდაც ხდება აღნიშნული იმპლანტის ჩანერგვა. თანმხლები ქრონიკული დაავადებები, ჰიგიენა, რომელსაც პაციენტი იცავს ყოველდღიურ რეჟიმში, შეიძლება იყოს როგორც პროფესიული ჰიგიენა, რა თქმა უნდა, ასევე ინდივიდუალური. ამიტომ ძალიან ბევრი ფაქტორია, რომელიც განსაზღვრავს იმპლანტის ხანგრძლივ ექსპლუატაციას. თუ ჯანმრთელი ორგანიზმია, პაციენტი, როგორც ვთქვით, სწორად იცავს პირისწყლის ჰიგიენას, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ მთელი ცხოვრების მანძილზე მოემსახუროს იმპლანტი პაციენტს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ რაღაც სამედიცინო სფეროში ზოგადად გარანტიები და სამუდამო კონსტრუქციები არ არსებობს, თუმცა ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ესეც იყოს.